მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ახალი დასტა სურვილების ასრულებაზე. როგორ ხედავთ თქვენ აი ამ სურვილების ასრულების პროცესში, ამ სურვილებში, ასე ვთქვათ, სურვილის სურვილი, თქვენი დასახული მიზნების ასრულების სურვილი. Როგორ ხედავთ აი ამ წინააღმდეგობაში, ამ ფიქრებში და რა გზის გადალახვა მოგიწევთ თქვენი მისათვის, რომ ეს სურვილები შეისრულოთ? Ნახოთ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენთან მიმართებაში ასრულდეს. Ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. Შეიძლება იყოს სამი ვარიანტიც, იყოს. აი ნახეთ. პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი და მესამე. სურვილების ასრულების ინტენსივობა. პირველი შეკითხვა. სურვილების ასრულების ინტენსივობა. ნახოთ, სად უფრო ძლიერია. აქ ჩანს სამიანის ხმლები. Აქ სურვილების ასრულება იმ ისეთ დონეზეა, რომ აი მოკლედ ძალიან დიდი გარღვევა, ენერგეტიკული გარღვევა. სურვილი გაქვთ ამ სურვილის შესრულების, მიზანი გაქვთ, მაგრამ არ არის რა, ისე არ გიწყობთ ხელს რაღაც სიტუაციები, რომ თქვენ ეს სურვილი შეისრულოთ. პირდაპირ აი გულზე გადის ის თქვენი სევდა, ის თქვენი დარდი, ის თქვენი ფიქრები, რაც გჭირდებათ იმისათვის, რომ ეს სურვილი აისრულოთ. თან გარდა ამისა, თქვენ გინდათ შესვლათ, გინდათ გასვლა აი ამ პალასაზე, აი ამ გზაზე, რომელიც სურვილის ასრულებისთვის არის, აი ეს გზა. Მაგრამ რაღაცა გაფერხებთ, რაღაცას ხედავთ ისეც, რომელიც ხასიათს გიფუჭებთ, თითქოს თავის ატკიებაც არ გინდათ, მაგრამ სურვილი არის. არის ძალიან დიდი სურვილი. Მაგრამ წინააღმდეგობაც არის ვიღაცის მხრიდან, ან რაღაცა სიტუაცია ისეთი შექმნილი, რომელიც თქვენ გეწინააღმდეგებათ, თუ შენ ფეხს გადმოდგავ, აი ესე მოხდება. და ეს ყველაფერი თქვენ ძალიან კარგად იცით და ამის გამოა, რომ თქვენ აი ამ სურვილის, ამ მიზნის მიღწევისთვის, აი ეს სურვილი გტანჯავთ, გინდათ, მაგრამ ვერა, ნაბიჯს ვერ დგავთ, იმიტომ რომ რაღაცა გაბრკოლებთ, რაღაცა გაჩერებთ. ეს პირველი ვარიანტი. მეორე ვარიანტი ჩანს ასე. Tasebis dedupali chans. Tasebis dedupali akats, რა თქმა უნდა, სურვილით არის შეპყრობილი ეს ადამიანი, ძალიან ძალიან დიდი სურვილი. Პირდაპირ აი ცეცხლოვანი სურვილი, ისეთი რომ აი არ ვიცი, პირდაპირ ალბათ ტემპერატურა მომატებული. მოწყენილობა სევდა, რომ არადა არ სრულდება ეს სურვილი. აბა ვნახოთ მეორე არკანიც. Აქ ჩანს ხმლების დედოფალი. ხმლების დედოფალი. აი სწორედ ეს ის მომენტია, როცა სურვილს რო ვერ ისრულებს ადამიანი და აი ასეთნაირად გითხრათ, ხელებ ჩამოშვებული და უიმედოდ იმყოფება. Მესამე ვარიანტი ნახოთ. მესამე ვარიანტი ეს არის ადამიანი, რომელიც პირიქით სურვილისთვის არის, სურვილის ასრულებისთვის არის, რომ სურვილი შეისრულოს. რაც წარსულში მოხდა, იმას უშვებს წარსულში და აღარ მიზდევს ამ წარსულის ფიქრებს და იყურება მხოლოდ წინ, მხოლოდ პირდაპირ, მხოლოდ მომავლისკენ. მას ამოძრავებს რწმენა, იმედი და ის თავისი სურვილი, რომელიც არის მისი მამოძრავებელი მუხტი. აბა მეორე არკანი რას მეტყვის ამასთან დაკავშირებით, სურვილის ასრულებასთან დაკავშირებით? აქ ჩანს ნახეთ მესამე ვარიანტში აი ამ ადამიანს, რომელიც არის რწმენით და იმედით გამშვალული, გამოუჩნდება დამხმარე. დიახ, დამხმარე გამოუჩნდება, რომელიც დაეხმარება მას. აი ზუსტად ეს ის მომენტია, როცა გეუბნებით, რომ რასაც ვასხივებთ ჩვენ, ის ვიბრუნდება. ადამიანი, რომელიც არის იმედით, რწმენით, მას გამოუჩნდება დამხმარე.
ადამიანები რომლებიც არიან უიმედოდ და რომლებიც განან შიშით, იმათ დახმარება არ აქვთ. ესე იგი რა გამოდის? ადამიანი რომელიც ასხივებს უიმედობას, ურწმუნობას და არავითარი იმედი არ აქვს სამყაროს დახმარების, ასევე პასუხობს სამყაროს შენ თუ ჩემი იმედი არ აქვს, არც მე არ მაქვს ხალისი რომ შენ დაგეხმარო. Da, aia mesavim variant și că ადამიანი რომელიც რწმენით არის და იმედით სამყაროს მიმართ, მას გამოუჩნდება დახმარება, შვენიერი კარგი დახმარება. Შემდეგ გავაგრძელოთ აბა. Პირველი ვარიანტისთვის. Როგორ ხედავთ თქვენ? Ну, მაგალითად, თვის ბოლომდე. Ამ სურვილის ასრულებაში, თვის ბოლომდე როგორ ხედავთ? Პირველი ვარიანტისთვის, სურვილის ასრულება. Პირველი ვარიანტისთვის, აქ ჩანს ნახეთ, აქ ჩანს რვიანის მონეტები. რვიანის მონეტები ეს არის აქტივობა, მცდელობა. Როგორი სიტუაცია, იცით, აი თავზევით ძალა რო არ აქვს ადამიანს, ძალიან ბევრს რო შრომობს, ბევრს მუშაობს, ბევრს ცდილობს. Ბევრს ცდილობს და აღწევს კიდევაც. აღწევს, ნახეთ, 10-იანის მონეტები ჩანს. ეს არის მიღწევა. აი ამ შრომის შედეგი. ეს არის პირველი ვარიანტის პასუხი. Და ვნახოთ თქვენ თავს როგორ იგრძნობთ მერე ამ ფონზე. წყალქვეშა დინებებიც გამოჩდება. Წყალქვეშა დინებები, იმიტომ რომ აი ეს დიდი წარმატება საერთოდ ზოგადად იწვევს წყალქვეშა დინებებს. Როცა ეს დიდი წარმატება გამოჩდება ხოლმე, ბევრი მოშურნე ადამიანი ავლენს მერე თავიანთ განწყობას ჩვენს მიმართ. Ამიტომ ძალიან ფრთხილად იყავით, როცა თქვენ დიდ წარმატებას მიაღწევთ, ცოტა ისაუბრეთ ამ წარმატებაზე, ცოტა ილაპარაკეთ, რომ არ გაიგონ აი ამ მოშურნე ადამიანებმა. Ну, ცოტა ადამიანს ეწოდინება, ცოტა მოშურნე გაყოლებათ. Აი ესეთი სიტუაცია, ესეთი პრინციპია. Მეორე ვარიანტი. Თქვენი სურვილის მიღწევაზე, მეორე ვარიანტი. Მეორე ვარიანტი თქვენი სურვილის მიღწევა. Რამდენად არის პერსპექტივა? Რწმენით გამსვლაული ადამიანი. Ესე იგი, ნახეთ, აქ ჩანს ტუზის მონეტები. სიტუაცია, რომელიც გეწინააღმდეგებათ. სერიოზულად გეწინააღმდეგებათ სიტუაცია, მაგრამ თქვენკენ, ესე იგი, თქვენ აბა აქეთკენ თი რა ის იქნება. მესამე, შენიერი კარგი. ესე იგი, ნახეთ, თქვენ გაძლიერებული ჩანხართ. Საკმაოდ ისეთი გაძლიერებული ეს სიტუაცია ვერაფერს ვერ დაგაკლებთ. ემუქრება თქვენს ფინანსურ კეთილდღეობას საშიშროება, მაგრამ ვნახოთ აბა ვერაფერსაც ვერ დააკლებს. Ანუ სიტუაცია ან პიროვნება, რომელიც რაღაცნაირად ემუქრება თქვენს კეთილდღეობას, შეიძლება ეს ხელფასის დაკლებაზე იყოს საქმე, ხელმძღვანელი პიროვნება ჩანს აქ. Ხელმძღვანელი პიროვნება, რომელიც აი ვერაფერს ვერ იზავს. Აქ პირიქით, ეს ისეთი სიტუაცია, რომ თქვენ იძულებული გახდებით, რომ დააღწიოთ თავი აი ამას, ამ სიტუაციას, მიხედოთ თავს, ანუ სხვა პალასაზე გადახვიდეთ და უფრო მეტი წარმატება გექნებათ. აი უფრო მეტი წარმატება გექნებათ, შემოკარგებო. Სადაც არასჯობსო, სადაც არასჯობს, გაცლასჯობს, ხო? Აი, სადაც ვერ გზნობთ თავს კარგად, ხო? ადიქი და გადით იქიდან. Რატომ ითბენთ, მე ვერ გავიგე. Რატომ? Და ვნახოთ ეს მეორე ვარიანტთან დაკავშირებით, აბა თქვენი კმაყოფილება, რომ გადიხართ აი ამ სიტუაციიდან, ნახოთ თქვენი კმაყოფილება. Კი ბატონო, თქვენი ზე ამოვიდა. Საინტერესოა ძალიან. Ზე. ეს არის გამარჯვება ბოროტზე. ბოროტზე გამარჯვება. ეს ბოროტება წარსულში გადადის და პოზიტივი
მომავლის ერთმენა და იმედი ეს ყველაფერი არის მომავლის. Მესამე ვარიანტი ვნახოთ. Მესამე ვარიანტი თქვენთვის იშლება სულ ახალთახალი დასტა ტარო. Მესამე ვარიანტი ება ვნახოთ სურვილის ასრულება თვის ბოლომდე. Survilis astrule, bat fi spolam de mnahot. Crianis tase bician și muc argebo, visat sa uxta ușat survili materialul că tiltre obist, când mi-a axat materialul că tiltre obist, mă gândesc la gorila gata aici, zaliam strilati ca uita, didi energie bis, harjui sa fuzul zi axat, când materialul că tiltre obist. Pirverik și energie bis ca uptrilit, pirverik și geam te obist ca uptrilit, dar materialul că tiltre obist, nu și el baset iar jos, mă gândesc, i cineva im deni, am deni, când ghe opat. Geam te obist, pasat, arasodes, Ari bzolot materialul კეთილდღეობისთვის, იმიტომ რომ მერე ისევი ის ფინანსები დაგჭირდებათ ჯანმრთელობის აღსადგენად. Ასე რომ არ ღირს. Ჯანმრთელობას გაუფრთხილდით და მატერიალურ კეთილდღეობაც იქნება. Შემდეგ აქ ჩანს ხუთიანის თასები. Ხუთიანის თასები ეს არის რაღაც თითქოს პირად საკითხებზე ნერვიულობა ჩანს რაღაცა ესეთი. Არა, ეს რა არის? Ხო, ხუთიანის თასებია. Ხუთიანის თასები, ან დროს პერსპექტივა არის აქ. Თქვენი ტყუილი ნერვიულობა, საერთოდ ტყუილად ნერვიულობთ პირად საკითხებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მაინც გაგრძელდება და უბრალოდ პერსპექტივას უშვებთ ხელიდან, იმიტომ რომ სხვანაირად უნდა მოიქცეთ თქვენ ამ შემთხვევაში. Სხვანაირად, ესე დარჩი კი არ უნდა იყოთ, არამედ უნდა იმოქმედოთ. Აქ არის პერსპექტივა უფრო სხვა მოქცევაში და არა დარდებში. Da, ჩანს კიდევაც ნახეთ, ზურგით ხართ შექცეული თქვენ პიროვნებისკენ, რომელსაც თქვენ უყარხართ, რომელსაც თქვენ მოსწონხართ. Აბა რანაირად უნდა დაინახოთ ეს, ხო? Მაგრამ იმისათვის, რომ დაინახოთ მისი გრძნობები, უნდა მოტრიალდეთ, უნდა შეგეძლოთ ამისი დანახვა, უნდა მოისურვოთ, რომ დაინახოთ. Აი ეს არის. Აბა ვნახოთ ერთი პირადი ურთიერთობის აღდგენა. Თქვენ ჩახარ ძალიან სუფთასულის ადამიანი, ძალიან ადვილად შეიძლება თქვენი მოტყუება. Სამყარო კი გეხმარებათ, ყველა ნაბიჯს, ყოველ ნაბიჯს ძალიან უყვარხართ სამყაროზე, რაღაცნაირად ცდილობს რომ ჭკუა გასწავლოთ სხვადასხვა განსაცდელებით, მაგრამ სწავლობთ. Სწავლობთ ჭკუას. Აი ესეთი სიტუაცია ჩემოკარგო, თქვენ თუ არ ცოტა თუ არ გამოყოჩაღდით და თუ არ გადასხვაფერდით, ისე არ ვიცი მე რა გეშველებათ, ამიტომ გაითვალისწინეთ რა ეს თუნდაც ეს ტაროს რჩევა, თუნდაც თქვენი გამოცდილებებიდან, თუნდაც თქვენი განსაცდელებიდან და შეიცვალეთ კურსი და შეიცვალეთ, ხო, ისედაც შეიცვლება. Აი ტრანსფორმაცია ჩანს თქვენ ცხოვრებაში, ძალიან დიდი ტრანსფორმაცია და ამოვიდა ექვსიანის ხმლები. Აი ზუსტად ეს გჭირდებათ თქვენ. Მესამე ვარიანტი. ზუსტად ეს გჭირდებათ თქვენ. დამხმარე ვიღაცა გიდგებათ გვერდით. Ვიღაცა გაძლევთ გეს ვიღაცა გაძლევს მშვიდობიან გზაზე გასვლის საშუალებას. Აი ეს გიშველით. Თქვენ უნდა დაგაყენოთ ვიღაცამ მშვიდობიან გზაზე და უნდა გითხრათ, აი ამ გზით იარეთ, არ გადაუხვიო, არც იქით, არც აქეთ. Და აი ესე უნდა მოიქცეთ. ამასობაში კიდევ ეს გამოცდილებებიც იმუშავებს და თქვენ როგორც ძალიან პატიოსან ადამიანს, ნუ რაღაცა იქნება სიკეთეები. Და ბოლოს, თვის ბოლომდე, ზოგადად თქვენთვის. Როგორი იქნება ეს პერიოდი? Თვის ბოლომდე როგორი იქნება ეს პერიოდი? Თვის ბოლომდე აქ ჩანს ვარსკვლავი და მეორე არკანი არის ხმლების რაინდი და კიდევ ამოვიდა შვიდიანის თასები. Ხო, თქვენ ვიზუალიზაცია, თქვენი ოცნებები ჩანს რომ მინდა რომ კარგად ვიყო და ასე შემდეგ და კარგად იქნებით იმ შემთხვევაში თუ იმოქმედებთ. მოქმედებაშია თქვენი წარმატება, მოქმედებაშია თქვენი პერსპექტივა. წარსულზე ნუ ხართ ჩაციკლული. Აი აქ ჩანს განვითარებადი სიტუაცია, როცა ნელა, მაგრამ ვითარდება სიტუაცია.
Tavarangeluzis ptep queș, im opebit rogurt damțveli, aise, gevlinevat tavarangeluzi. Da, araligamurutsoli visat dedoba undarom, deda gahtes, dașvili geolot, asivtkat. Akchansk ideu vtasebis mepe, perspectiva șiaris sazivarulo urtiertoba. Da, agretve otrianis, kvert, hebi, esare miznis mihceva. Miznis mihceva da ძალიან ძალიან კარგი ინფორმაცია კი ბატონო მიზნის მიღწევა ოთხიანის კვერთხები და უნდა ეცადოთ ამ მიზანს რომ მიაღწევთ ხო რომ შემდეგ აი ეს სტაბილურად იყოთ აი ამ ბედნიერებაში და იმპერატორი თქვენ ჩაღარც ასწავლოთ გაძლიერებული ანუ ყველაზე ვსაუბრობ ახლა თვის ბოლოსთვის ჩანს გაძლიერებული ბუნება ადამიანებისა და საერთოდ ეს კარგი პერიოდია ძალიან ძალიან კარგი პერიოდია წარმატებისთვის, ჯანმრთელობის აღდგენისთვის, მშვიდობიანობისთვის და ყველანაირი სიკეთისთვის. აი ესე შემოკარგებო, მოიცა რომელი არკანები ამოვიდა, ეს და აი ეს 6 არა, ეს კი არა, აი ეს ეს ძინაში ახალი დასტა. აი ესეთი პროგრამა შედგა თვის ბოლომდე აი ამ პერიოდისთვის. თქვენი კმაყოფილება, თქვენი წარმატება, რომელსაც აღწევთ ფინანსებში, კურნალობის თვალსაზრისით, სამსახურში, სიყვარულში და ასე შემდეგ. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Თქვენთვის გაიშალა ახალი დასტა და გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, თქვენი მოწონება, თქვენი მადლობა. შეაფასეთ ვიდეო და ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლაკი, დამირეკეთ თუ დაგირეკეთ მეთქი. დამირეკეთ 599577 343. ვიმეორებ 599577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.